პარლამენტის თავმჯდომარემ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის თანამშრომლებს ახალი ხელმძღვანელი გიორგი გაბიტაშვილი წარუდგინა. სპიკერმა მის პროფესიულ გამოცდილებაზე ისაუბრა. პარლამენტმა ყოფილი გენერალური პროკურორი გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე დღეს აირჩია. კენჭისყრამდე გიორგი გაბიტაშვილს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე მოусმინეს. ვიღებ ვალდებულებას დავიცვა და კიდევ უფრო გავაძლიერო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ძირითადი პრინციპები: ობიექტურობა, დამოუკიდებლობა, საჯაროობა და პროფესიონალიზმი. მნიშვნელოვანია კიდევ უფრო გაძლიერდეს და გაღრმავდეს პარლამენტსა და სახელმწიფო აუდიტის სამსახურს შორის ურთიერთობები. უნდა აღინიშნოს, რომ აუდიტის სამსახური ამზადებს მაღალ პროფესიულ დასკვნებს. დღეს ამ სამსახურის მუშაობა და პროგრესი საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ფასდება მაღალი შეფასებით. ჩემი სურვილია აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებული დოკუმენტები გახდეს კიდევ უფრო სრულყოფილი და ცხადი. კერძოდ მინდა გავამახვილო განსაკუთრებული ყურადღება სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულებაზე, მუნიციპალურ ფინანსებსა და სახელმწიფოს წილობრივი მონაწილეობით შექმნილ საწარმოებზე. აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის უფრო მეტად გაზრდის უზრუნველსაყოფად ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აუდიტორული საქმიანობის შედეგად გაცემული რეკომენდაციების შესრულების მონიტორინგის პროცესის გაუმჯობესება. ასევე სამსახურის ეფექტიანობისთვის მნიშვნელოვნად მიმაჩნია საინფორმაციო ტექნოლოგიური სისტემების გაძლიერება და თანამშრომელთა პროფესიული განვითარების მუდმივი უზრუნველყოფა.